დასმაელ, უკვე სხვებს ეფლირტავები, არა? შენი ფოტო ვნახე მწვანესთან ერთად, რა იყო ეგ? ღმერთო ჩემო, აქ რა ხდება? ეს რა არის? ვიცოდი, რომ დიანას არ დაავიწყდებოდა. გამარჯვება! ბანი მაგარია! ბანი საუკეთესოა! ჩვენ გავიმარჯვებთ! ღმერთო ჩემო, ამას ამდენი ხანი როგორ აკეთებენ? მოსაწყენია. გამარჯვება! დიანა, რა თქვა? გოგოებო, ყურადღება ნუ გეფანტებათ. არა დიანა, თქვა რომ ჩირლიდერობა მოსაწყენია. დიანა, კიდევ რამდენი ხანი უნდა იხტუნაოთ? ჭამა მინდა. გამარჯვება! გავიმარჯვებთ! ვუ! მომისმინე, პირველ რიგში ვარჯიში გვაქვს და მეორე. კაფე არის მეორე სართულზე, თუ ჭამა გინდა წადი და ჭამე, არ არის აუცილებელი რომ გაგვაწყვეტინო ვარჯიში. ვაგრძელებთ. გამარჯვება! ბანი საუკეთესოა! ბანი მაგარია! რა გამარჯვება, კარგი რა. დიანა, ეს რა არის? ჩვენ გავიმარჯვებთ! ბიჭებო, გამარჯობა! გოგოებო, გააგრძელეთ ვარჯიში. ერთი წუთით, სმაილ, ეს უბრალოდ ფოტოა, რომელშიც საცურაო კოსტუმი მაცვია, საცურაო კოსტუმი. არა დიანა, ეს ნორმალური არ არის. მე და შენ დანიშნულები ვართ, ასეთი ფოტოები აღარ უნდა დატოვო. G A M A R J V E B A. ჩვენც ვეთანხმებით. გოგო, რომელსაც შეყვარებული ყავს, ასეთ ფოტოებს ინსტაგრამზე არ დებს. სმაილ, რა პრობლემაა? უბრალოდ ფოტოებია. არა დიანა, ასეთი ფოტოები ინსტაგრამზე არ უნდა იდოს, წაშალე. ჩვენ საუკეთესოები ვართ. ბიჭებო, ხელს გვიშლით ვარჯიშში. გოგოებო, გააგრძელეთ. კარგი სმაილ, რამდენიმეს წავშლი, მაგრამ დანარჩენებს დავტოვებ, ძალიან მომწონს. არა დიანა, მე უკვე გითხარი, ჩემი შეყვარებული ასეთ ფოტოებს არ უნდა დებდეს. აა, მართლა სმაილ? არ მეგონა, რომ ჩვენი ურთიერთობა და ნიშნობა ასე მალე დამთავრდებოდა რაღაც ფოტოების გამო. ჰეი სმაილ, დიანამ გითხრა რომ არ უნდა წაშლა. დაანებე თავი. და შენ ვინ ხარ დიანას დაცვა? გოგოებო, თქვენ არ ჩაერიოთ, ისინი ერთად არიან და მოაგვარებენ. დიანა, ეს რას ნიშნავს? უკვე ურთიერთობაში სამი ადამიანი ვართ? მია, არ ჩაერიო. დიანა, რას ნიშნავს არ ჩავერიო? თავი დაანებე. იცი რა დიანა, ეს უკვე ზედმეტია, მეგობრებო, წავიდეთ. შეშლილები. ღმერთო ჩემო, ეს მია გიჟია. ხო, საერთოდ რატომ ჩაერია ამათ საუბარში? მია, ეს რატომ გააკეთე? რას გულისხმობ, რატომ? რა მაგის რა საქმეა შენ რასაც გინდა იმას დადებ ინსტაგრამზე. მია, არ გესმის? შენ სმაილი გაანაწყენე, ახლა მე გავეხვევი შარში მაგის გამო. გოგოებო, წავედით. დიანა, კარგი მინდოდა. ხო, მაგრამ უარესი გახდა. თავი დაგვანებე, მია. ყველაფერს აფუჭებ, რატომ? აი, ეს დღეს რისი ბულკები გაქვს? არა, დღეს ფუნთუშები არ არის. აი, ეს ხუთი საღეჭი რეზინა მომეცი. კარგი, ახლავე. გამარჯობა კოსტა, როგორ ხარ? კარგად, მაგრამ ფული არ მაქვს. შენი ფული არ მჭირდება, დიმამ დამიტოვა. აი კოსტა, ხუთი საღეჭი რეზინა და ამდენი რისთვის გინდა გოგოებს უნდა მიცე? რა თქმა უნდა არა, ჩემ თვითონ დავღეჭავ. ჰეი, ქერა, ჩემს ბიჭებს რატომ აწუხებ? აი ეს ცხელი შოკოლადი. ო, საყვარელო, როგორ ხარ? კარგად ვარ, სმაილ. აი ეს მისთვის კიდე ერთი ცხელი შოკოლადი გააკეთე. სმაილ, გაჩერდი. სმაილ, ყველაფერი კარგადაა, დიანა სადაა? აი ეს ამას რა მნიშვნელობა აქვს? მე და სალათისფერი ცხელი შოკოლადი გაგვიკეთე. გაიგე, აი ეს ცხელი შოკოლადი. კარგი, შოკოლადი შოკოლადია, მაგრამ დიანას და სმაილს შორის რა მოხდა? ვაიმე, პატრიკ, ეს ნახე, სმაილი მწვანეს ეხუტება. ფოტო უნდა გადავუღო ახლავე. მოიცადე? ჯული, სკოლის მერე ვეჩხუბები. დაცუნია, დაწყნარდი, მე მივალ და მე ვცემ. მოიცა ჯული, არტემის დაცვას აპირებ? ბიჭებო, ორივე მიყვარხართ. შენც მიყვარხარ და შენც მიყვარხარ. აუცილებლად ვცემ. სმაილი ახლა დებილობებს იზამს და მერე ინანებს. ამას თუ დიანა გაიგებს, მიატოვებს, ნიშნობაც აღარ დაეხმარებათ. მეგობრებო, აბა ერთად როგორ გამოვიყურებით? სმაილ, მე დიმა მყავს. არა უშავს, დიმა სკოლაში არ არის, მან მიგატოვა. სმაილ, ასე ნუ იქცევი, არ მომწონს. სმაილ, ფოტოების გამო ასე არ უნდა იქცეოდე. სმაილ, რა? რა ფოტოები? არაფერი, ნუ მიაქცევ ყურადღებას, ცხელი შოკოლადი კიდე გინდა? სალათისფერო, მოვა დიმა და შენ აღარ შეგხვდება. ჰა? ხო, დაივიწყე, არა უშავს. კარგი სმაილ, კიდევ ორ ცხელ შოკოლადს გავაკეთებ, ისე ხო კარგად ხარ? აი, ეს ყურადღება არ მიაქციო. ხო, მიდი, მალე გააკეთე. ისე სალათისფერო, ამდენი ხანი ვერ ვამჩნევდი, როგორი ლამაზი თმა გქონდა. რა? გოგოებო, ალბათ წავშლი ამ ფოტოებს, რომ სმაილთან პრობლემები აღარ იყოს. დიანა, მაგას ვერ გააკეთებ, მერე შენს გამოყენებას დაიწყებს. მისმინე მია, არ ჩაერიო. ხო, არ იცი მათ ურთიერთობაზე არაფერი. მადლობა მია, უკვე დამეხმარე, მაგრამ უნდა წავშალო, სამი წავშალე, 97 დარჩა. ღმერთო ჩემო, თვალებს ვერ ვუჯერებ. რა არის მაჩვენე? ვაიმე. კარგი, ორიც წავშალე, 95 დარჩა. გოგოებო, ძალიან მწყინს წაშლა, მაგრამ სმაილისთვის ამას გავაკეთებ. დიანა, ძალიან მწუხარ შენ გამო. სმაილზე არ უნდა დანიშნულიყავი, დიანა. ხო, შეხედე. კარგი, 90 ფოტოც დარჩა. გოგოებო, რა არის? ეს სმაილი და მწვანეა კაფეში? მეც მაჩვენეთ რა ხდება. მია, თავი დაგვანებე. ნასტია, მაჩვენე ეგ ფოტო. მია, ეს რა გააკეთე? ჩემი ურთიერთობა გაანადგურე. უკვე სხვა გოგოს ეხუტება? დიანა, უნდა მოიშორო ასეთი ბიჭები. მია, საერთოდ არაფერი არ გესმის. სმაილი ამ სკოლაში ყველაზე მაგარი ბიჭია. ხო, და დიანა არის ყველაზე მაგარი გოგო. არ გესმის, ერთმანეთისთვის ვართ შექმნილები და სხვა ბიჭები არ მჭირდება. შენ რომ არ ჩარეულიყავი და სმაილი არ გაგენაწყენებინა, ყველაფერი კარგად იქნებოდა. ჩემით გავუმკლავდებოდი როგორღაც. კარგი, ჩემი ბრალია, მაგრამ ახლა უნდა გამოვასწოროთ ეს სიტუაცია. როგორმე შენ გარეშეც გამოვასწორებთ. ჯანდაბა გოგოებო, ახლა რა გავაკეთო? კიდევ ერთი პრობლემა სმაილთან. არა უშავს დიანა, რაღაცას მოვიფიქრებთ, გამოვასწორებთ. ხო, შენს გარეშე მია და საერთოდ სკოლაში რატომ დაგყავს? იცით რა გოგოებო, მართლები ხართ მია, არ გინდა რომ შენი ნივთები აიღო და სახლში წახვიდე, პრობლემებს მიქმნი. არსად არ მივდივარ, გინდა რომ მომიშორო? ვერა, დედაშენს დავურეკავ და ვეტყვი იცოდე ყველაფერს. მიდი, დაურეკე. ხო, ჩვენ ვერ შეგვაშინებ. კარგი გოგოებო, დაწყნარდით, არ მჭირდება დედაჩემთან პრობლემები და სხვათა შორის მარტო მიას ბრალი არ არის, ჩემი ფოტოების ბრალიც არის. დიანა, აქ ნუ ძიხარ და ტირიხარ, რამე უნდა გააკეთო. მისმინე მია, დიანა შენნაირი არ არის, კეთილი, ფუმფულა და საყვარელია. ხო და შენი მოსაცმელი მე რატომ მესროლე? სმაილი ასე იმიტომ იქცევა, რომ ეგეთი კეთილი ხარ დიანა, ვერ ხვდები? იცით რა გოგოებო, მია მართალია. იქნებ ვაჩვენო სმაილს სინამდვილეში როგორი მკაცრი შემიძლია ვიყო. მეუბნება დიანა წაშალე ფოტოები, მაგრამ იმხელა ძალისხმევა ჩავდე ამ ფოტოებში, თან ძალიან მომწონს. მისმინე დიანა, დაგეხმარები და სმაილი ასე აღარ მოიქცევა აღარასდროს. ეს მია ძალიან მიშლის ნერვებს. შენ ნასტია? ხო, მეც. კარგი მია, მითხარი რა უნდა გავაკეთო. პირველ რიგში ეს ბაფთები მოიხსენი და ეს ვარდისფერი გაიხადე. რას ამბობს? კარგი, ვცდი. დიანა, იქნებ ყველაფერს ანადგურებ. ამ მიას არ უნდა ენდო ჩემი აზრით. დამშვიდდით, დიანას ცუდ რჩევას არ მივცემ, ეს სმაილი ჩვენი იქნება. ჩვენი? საყვარელო, გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად ხარ? მისმინე, ისეთი ბეჭედი ვნახე, ძალიან მინდა. სტელა, რა ღირს ის ბეჭედი? არ გიყიდის მაგ ბეჭედს. აი, დამიჯერე, 150 000 ღირს. საყვარელო, ძალიან იაფია, 150 000 მიყიდი? სტელა, შეყვარებული ყავს? თითქმის. ცდილობს, რომ ბეჭედი აყიდინოს, რომელიც 150 000 დოლარი ღირს. შეუძლია ცადოს, მაგრამ არ უყიდის. რა? მართლა? გოგოებო, მიყიდის, ბეჭედს მიყიდის. რა? გიყიდის? ჟენია, სად იპოვე ასეთი ბიჭი და მეგობრებიც უყავს? გოგოებო, მხოლოდ ერთი მეგობარი ყავს, ისიც მე ვარ, არ გაგაცნობთ. ჟენია, დაგავიწყდა ჩვენი შეთანხმება? ურთიერთობაში ვერ იქნები თუ სამივე არ ვართ. ხო, თორემ ბაყაყებიდან გავარდები. გოგოებო, სერიოზულად მე მეგონა გაგიხარდებოდათ ჩემ გამო. თქვენ რა, გშურთ? არ გშურს, უბრალოდ ურთიერთობაში ვერ იქნები. სანამ ჩვენც არ გვეყოლება შეყვარებულები, გასაგებია? ბაყაყებო, თქვენი რჩევა მჭირდება. მისმინე, წადი აქედან, შენთვის დრო არ გვაქვს. ჟენია, გაიგე? იცით რა გოგოებო, ვერ გავიგე, მიყვარს, ძალიან მიყვარს. მაშინ ბაყაყების გუნდში აღარ ხარ. ურთიერთობაზე მჭირდება თქვენი რჩევა. ურთიერთობაზე სწორ დროს მოსულ ხარ. დავიღალე ამ ურთიერთობებით. იცით რა გოგოებო, მეც დავიღალე ბიჭი, რომელიც მიყვარს, საერთოდ ვერ მამჩნევს. აი, საერთოდ. <laughs> იცი რა, ბიჭები არ გვამჩნევენ. <laughs> ხო, საერთოდ. იცით რა გოგოებო, საერთო პრობლემა გვაქვს და იქნებ თქვენს გუნდში მივიღოთ ისევ და ერთად ვიყოთ, დაუმარცხებელი ბაყაყები ვიქნებით. რა სიტყვით? მოიცადე, მომენტის შეპყრობა გადაწყვიტე, რომ ჩვენ შემოგვიერთდე? აი ამ გზით? გოგოებო, დამიჯერეთ, ვგრძნობ, რომ ბაყაყად დავიბადე. აი მართლა გეუბნებით. არა, ბაყაყად არა, ვირთხად დაიბადე. ხო, ვერ დაგვშლი. არა, ცდებით გოგოებო, ჩემ გარეშე ბანის ვერ დაამარცხებთ. დავამარცხებთ. სად არის ჟენია? არ ვიცი, სადღაც წავიდა, წამოვიპოვოთ, შეყვარებული ყავს. გოგოებო, ახლა ვაჩვენებ სმაილს სინამდვილეში ვინც ვარ. დიანა, არ გინდა. ხო, დიანა, ზედმეტია ეს. გოგოებო, დაწყნარდით, დიანა ამას გაუმკლავდება. ხო, სმაილმა უნდა დაინახოს ახალი დიანა. დიანა, იქნებ არ გააკეთო. არა, გოგოებო, უნდა გავაკეთო. ბაჭიებო, დიანა, რა მოხდა? გამარჯობა, რაიან. გამარჯობა, რაიან. დიანა, რა ხდება? სად წავიდა შენი მოდურობა? რა გაცვია? მისმინე რაიან, მე სულ მოდურად მაცვია. ყველანაირ ფორმაში მოდურად ვარ, ხომ გესმის? აი შემომხედე. დიანა, ნაკლები საუბარი, მიდი დაამარცხე სმაილი. მიდი. დიანა, არა, ეს შენი არ არის, მოდურობა უფრო გიხდებოდა. ჩვენც ეგ ვუთხარით. არა, ეგეთი დიანა აღარ არსებობს. დიანა. გაჩერდი. წამოდი შევხედოთ. ხო, წამომერი. რაო, სმაილ, უკვე სხვა გოგოებს ეფლირტავები, არა? შენი ფოტო ვნახე მწვანესთან ერთად. ღმერთო ჩემო, ამას შეხედეთ. ეს რა არის? ვიცოდი, რომ დიანა არ დაივიწყებდა. დიანა, ჩემი ბრალი არ არის, უბრალოდ აქ ვზივარ, ველოდები შეკვეთას, ხომ იცი? მწვანე, შენზე არაფერს არ ვამბობ, სმაილთან მაქვს მე შეკითხვები. ტიმურ, დიანა ასეთი გინახავს? არა, კაფედან ხო არ უნდა გავიდეთ? არა, მაინტერესებს ახლა რა მოხდება. ამას ხედავ, პატრიკ, სხვა გოგოებს რომ ჩაეხუტო, იცოდე მეც ასე ჩავიცვამ შავებში და მოვალ და ასე დაგიჭერ. მე სმაილივით არ მოვიქცევი. დიანა, შეგიძლია ხელები მომაშორო. აბა სმაილ, რას გავაკეთებთ? ფოტოები უნდა წავშალო? არა, დიანა, არაა საჭირო წაშალო. და ეს ჩახუტებები მწვანესთან მაგაზე რა ხდება? გამაგებინე. იცი რა, თქვენ მოგვარდით, მე უნდა წავიდე. კარგი დიანა, გასაგებია, არანაირი აკრძალვები, შეგიძლია როგორი ფოტოებიც გინდა გადაიღო და სხვა გოგოებსაც აღარ ჩავეხუტები. დაინახე როგორი შეშინებული წავიდა მწვანე? ხო, მგონი იმუშავა. ბანი, მოდით აქ, დიანას რა დაემართა, გაოცებულები ვართ. სმაილს უნდა ასწავლოს გაკვეთილი. სმაილის გამო ვნერვიულობ, ნახე ფეხი როგორ დადო სკამზე. ნეტა როგორ დამთავრდება. აბა შეხედეთ რა მაგარი შეყვარებული მყავს. აბა სმაილ, რას ვუკვეთავთ? აი ეს ჩემ შეყვარებულს ცხელი შოკოლადი გაუკეთე. სმაილ შეხედე რა გიქნა. დიანამ დაგამარცხა. დიანა, ახლა რა? ყველაფერი კარგად არის გოგოებო. მისმინე სმაილ წაშალე ყველა ფოტო, სადაც შორტებში ხარ და სადაც შენს პრესებს აჩვენებ. საყვარელო, რა პრობლემაა, ახლავე წავშლი, მაინც არ მომწონდა, ცუდი ფოტოებია. მასწავლებელო მაიკ, ნახეთ, სმაილს ეჩხუბება და გაანაწყენა. დიანა? ყველაფერი კარგად არის მასწავლებელო მაიკ. დიახ, მასწავლებელო მაიკ, ძალიან კარგად ვართ. სალათისფერო კარგად არიან? მასწავლებელო მაიკ, მართლა ეჩხუბებოდა აი ასე გაუკეთა. სალათისფერო. მასწავლებელო მაიკ, არაფერია, უბრალოდ დიანამ თავისი სტილი შეიცვალა. მორჩა სმაილ, ასეთი მიმიღე, ახლა ასეთი ვარ. მე ყოველთვის მომეწონები. მშვენიერი, ბავშვებო, აბა დავამარცხე თუ არა სმაილი. კარგი, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ. შევუკვეთოთ კარგად. ვა, მართლა დაამარცხა. კარგი, ამ იარიდან ასე მოვიქცევი აისთან. ხო, მეც, ოღონდ მაქსთან. ახლა მესმის რატომაც არ მყავს შეყვარებულები, ასე უნდა მოვიქცეთ და მერე გვეყოლება. ხო..